ახალი ქართული ეროტიკა ლიკა ქავჟარაძე შოთიკო კალანდაძის ფილმში. კალანდაძემ თავის პირველ და თანაც ეროტიკულ ფილმში სათამაშოდ ცნობილი სახეებიც მიიწვია. მზია მაღლაკელიძე და ლიკა ქავჟარაძე, რომელიც ფილმში გაელვება მეძავი ბიჭის ოცნების ქალს განასახიერებს. და მისი გმირით შესაბამისად უფრო რომანტიკულია ვიდრე ეროტიკული. მეძავი ბიჭის ქართული ხელოვნებისთვის ასეთი არაორდინალური გმირის თამაში კი ფილმის რეჟისორს თავად მოუწია. მსუბუქი ყოფაქცევის მამაკაცის როლის შემსრულებელი რეჟისორმა ვერც დამწყებ მსახიობებში აღმოაჩინა და ვერც მოდელებში. მე მომიწია და თან ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ მე გვერდიდან ვერ ვხედავ ამას და ლიკა კი ამბობს კომპლექსი გაქვს. მე რო კომპლექსი მქონდა სხვაც დაფრთხება და ამიტომ იმ კომპლექსსაც თუ რამე მაქვს ვითომ არა მაქვს. კომპლექსებისგან გათავისუფლება იყო ძირითადი პირობა, რომელმაც ფილმის შემოქმედებითი ჯგუფი გააერთიანა. თუმცა მეორე ქართულ ეროტიკულ ფილმში მონაწილეობის შესახებ საუბარი მხოლოდ ერთადერთ მსახიობს არ გაჭირვებია. მზია მაღლაკელიძეს, რომელიც ასევე ერთადერთია, ვისაც გაელვებაში ეროტიკული სცენები საერთოდ არ აქვს. რო ამბობენ, რომ ეროტიკული ფილმია, ნუ ეროტიკა ხო ტიტველი ყველგან არის და ოცნა ყველგან არის. ეხლა ეს მე მგონი აღარ გვიკვირს, მაგრამ ჩვენი ქართული მენტალიტეტი ცოტა მძიმეები ვარ თამაში. ძალიან გული მწყდება, რომ მე უკვე აღარა ვარ იმას აქვს, რომ გავიხადო, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი სხეული მქონდა ოდესღაც, რაც მქონდა ლამაზი. მეტი არაფერი ვერ მქონდა. იცით რა არის, ზოგს ერიდება, ხო პარადოქსია რა, თან ხვდებიან და მერე ინტერვიუს მიცემა არ უნდათ, არ ვიცი. კიდევ ერთი პარადოქსი ფილმის მომავალს უკავშირდება. 35 წუთიანი ფილმი, რომელიც არაპროფესიონალური ტექნიკითაა გადაღებული, ქართული შინაურული კინოეკრანისთვის არაა განსაზღვრული. იმას რომ აი თითქოს აი დოკუმენტ აი თითქოს რეალობაში ხდება და ჩვენ ფარ ული კამერით ვიღებთ რეალობას და მე მგონი მოუხთა. კულტურის ახალი ამბებით განვარცხოთ, საქართველოში მეორე ეროტიკულ ფილმს იღებენ. სურათი მეძავი მამაკაცის ცხოვრებას ასახავს. ერთ-ერთ მთავარ როლს ფილმში ცნობილი ქართველი მსახიობი ლიკა ქავჟარაძე ასრულებს. ფილმის სახელწოდებით რეალობა ახალგაზრდა რეჟისორის შოთა კალანდაძის პირველი ნამუშევარია. ეროსი როგორც ისიც სიყვარულია და იქ თუ არის თქვათ ნახევრად შიშველი და თქვათ რაღაც გამომხატველი სხეული რაღაც სიყვარულიდან გამომდინარე რაღაც სიამოვნება, მე მგონი ეს არ არის არაფერი გასაკვირი. საქართველოში გადაღებულ მეორე ეროტიკულ ფილმს გაელვება ერქმება. ლიკა ქავჟარაძე მხატვარი ქალის როლს შეასრულებს. მისი გმირი ცხოვრების თანამგზავრს ეძებს. მეორე ნახევარს შიშველი ნატურის სახით პოულობს. ხატავს უყარდება და მთელ ცხოვრებას მას უკავშირებს. მეძავი მამაკაცის როლს ფილმში თავად რეჟისორი ასრულებს. შოთა კალანდაძე ფილმს პირველად იღებს. ისე მე ვიღებ, რო უყურებ, კონდეშ დაბეჭდება თითქოს აი ეს რეალობაში ხდება, ცხოვრებაში და ჩვენ ფარული კამერით ვიღებთ. ფილმის გადაღების იდეა ლიკა ქავჟარაძის მამუკა ცეცხლაძის და თავად რეჟისორის ერთობლივ გამოფენაზე გახმაურდა. გადაღებები ვაკის პარკში, რეჟისორისა და მისი ახლობლების ოჯახებში მიმდინარეობს. ფილმი სამი ნაწილისგან, უფრო ზუსტად, სამი ნოველისგან შედგება. კითხებია, რომ ხვდებიან, ვა, მზეო, ეროტიკაში გაეხვიე, მეუბნებიან. ჯერ ერთი ის, რომ ნუ მე არ ვიხდი, მაგრამ გახდაზე ხო არ არის. საერთოდ თავისუფალი, ძალიან თავისუფალი აზრი მაქვს ყველაფერზე და ყველაფერი რაღაც ესე ბუნებრივად გამოვიდა, რომ მეც გამიკვირდა. ფილმის ხანგრძლივობა დაახლოებით 9 საათი იქნება. პრემიერის შემდეგ სურათს რამდენიმე ფესტივალზეც წარადგენ. ხათუნა ქარდავა, გოგი და მაღლაკელიძე, მეცხრე არხი.